მოგესალმებით. დავიყარი ურთულესი და ძალიან საშიში წვერვალი გულბა სვანეთის კავკასიონზე. სიმაღლე არის 3800 მეტრზე მეტი. გუშინ საღამოს ჩამოვედი, მესტიაში ეს წვერვალი. გუშინ საღამოს ჩამოვედი და ეგრევე შევდექი წვერვალზე ასვლას. მანამდე აი ეს ნაწილი თაისე მოვიდოდი. შემდეგ ღამე გავჩერდი, დავისვენე, დილით გავაგრძელე წვერვალზე შტურმი. მაგრამ წამოვიდა ჯერ წვიმა, შემდეგ თოვლი, ნისლი, მაგრამ მაინც არ დავნებდი და ამოცანა შევასრულე. ეს არის ძალიან რთული წვერვალი სვანეთის კავკასიონზე, გულბა 3800 მეტრზე მეტი. ედავთ როგორი რთული არის, რთული რელიეფის ქონია სვანეთის კავკასიონი. ჩემი აზრით სვანეთის კავკასიონში ყველაზე რთული წვერვალებია.